საკალათბურთო სკოლამ უხბეს მორიგი წარმატებული შესანიშნავი სეზონი. ჩვენი სკოლის აღზრდილები ჯუნიორების ჩემპიონატის გამარჯვებულები არიან. ჩვენმა 14 წლამდელებმა საქართველოს პირველობაზე ვიცე-ჩემპიონობა იზეიმეს. ჩვენმა 16 წლამდელებმა ოთხეულში შესვლა მოახერხეს. ისეთი პატარა ქალაქისათვის, როგორიც გარდაბანია, ეს მიღწევები ფასდაუდებელია. ჩვენ, ჩვენის მხრივ კლუბის ადმინისტრაციას გსურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადოთ ჩვენი გუნდის მთავარ მწვრთნელს ირაკლი ჯანხოთელს, რომლის შრომაც, რომლის ღვაწლიც ფასდაუდებელია და განუზომელია. იგი მთელი თავის დროსა და ენერგიას დებს ჩვენი აღსაზრდელების მომავლისათვის. გავხდით ჩვენ ჩემპიონები, გავხდი მაგ ჯუნიორის, ანუ ჩემპიონატში გავხდი MVP, ზუსტად 8 სამქულიანი ჩავაგდე, ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან გამიხარდება და იმედია რომ მივაღწევ იქამდე, რომ საქართველოს ეროვნულ ნაკრებში ვითამაშო. საკალათბურთო სკოლა მოხბე 2015 წელს დავაარსეთ მე და ჩემმა ძმამ. უკვე მეათე წელია უკვე ეს კლუბი არსებობს და წელს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული წელი გამოგვივიდა. ჩვენი აკადემიის მთავარი მიზანი არის, რომ საქართველოს ნაკრების გაუზარდოს მოთამაშეები. ამისთვის ძალიან ბევრ შრომობთ ყოველდღიურად. ჩვენი სამომავლო მიზნები არის, რომ განვითარდეთ როგორც გუნდურად, ისე ინდივიდუალურად და ჩვენმა ბავშვებმა მიიღონ მონაწილეობა საქართველოს ნაკრების ასაკობრივ გათამაშებებში და დიდი იმედი გვაქვს, რომ იქნება ისეთი მოთამაშე, ვინც ეროვნულ ნაკრებშიც მოხვდება. წლევანდელი წელი კარგი იყო, რადგან ბევრი ვიშრომეთ და ვიცე-ჩემპიონებიც გავხდით.